მოგესალმებით. Temu თუ AliExpress-ი? ეს კითხვა გახდა ძალიან აქტუალური ამ ბოლო დროს. მინდა შეგახსენოთ, რომ AliExpress-ი წარმოადგენს Alibaba-ს კორპორაციის ნაწილს. ანუ Alibaba-ს კორპორაციის ნაწილში შედის Taobao, რომელიც ონლაინ ვაჭრობით არის დაკავებული თვითონ ჩინეთში, AliExpress-ი, რომელიც ჩინეთის გარეთ ახდენს ონლაინ გაყიდვებს და Alibaba, რომელიც წარმოადგენს საბითუმო ვაჭრობის ონლაინ პლატფორმას. ხოლო Temu წარმოადგენს ჩინეთში ცნობილი Pinduoduo-ს კორპორაციის ნაწილს, რომელიც დაკავებულია ონლაინ ვაჭრობით თვითონ ჩინეთში. მათ გადაწყვიტეს შექმნან ახალი კომპანია, ეს არის Temu, და 2022 წლიდან ცდილობენ საერთაშორისო ბაზრის დამყრობას. იხარჯება უამრავი თანხები და ან რეკლამაში, მარკეტინგში და ნუ საკმაოდ ბევრს მიაღწიეს, 100 მილიონზე მეტი კლიენტი ყავთ, ანუ მომხმარებელი და წინ მიდიან. ძალიან ბევრი ადარებს AliExpress და Temu-ს ერთმანეთს, მაგრამ ჯერჯერობით Temu-ს პლატფორმაზე ძალიან ცოტა ცნობილი ბრენდი არის შესული. მოდი ახლა შევადაროთ ერთი და იგივე პროდუქციის ღირებულება ამ ორ პლატფორმაზე. მოდი დავიწყოთ ფასების შედარება. ეს არის ერთ-ერთი გაყიდვადი ბიუჯეტური ყურსასმენი AliExpress-ზე. აი 4000-ზე მეტი გაყიდულია ეს პროდუქტი და ის იყიდება დოლარი და 99 ცენტად, ანუ 2 დოლარად. ახლა ვნახოთ Temu-ზე. Temu-ზე ყველაზე იაფი ვარიანტი არის, აი 3 დოლარი და 78 ცენტი. ესეა. ამ ყურსასმენის ჩამოტანა AliExpress-დან დაგიჯდება სადღაც 3 ლარი, რომ იცოდეთ. და აკაც თქვათ, თუ დოლარში ყიდულობთ, აკაც დაახლოებით ესე დაგიჯდებათ. ეხლა წავიდეთ ნახოთ შემდეგი პროდუქტი. ეს არის პატარა პორტატული ფანარი, ასევე კაი გაყიდვები აქვს, ის ღირს 2 დოლარი და 19 ცენტი. ეს არის AliExpress-ის ფასი და Temu-ზე იყიდება აი 4 დოლარი და 58 ცენტად. აი მაგალითად, აი ეს ბრენდული საათი AliExpress-ზე ღირს 9 დოლარი და Temu-ზე ღირს 17 დოლარი და 99 ცენტი. ეს არის ბრენდული პროდუქტი. ესეც იგივე ბრენდის საათია, ოღონდ 10 დოლარი ღირს AliExpress-ზე და უკვე Temu-ზე ღირს 11 დოლარი და 31 ცენტი. წავიდეთ, აი ეს არის სარჩილაკის, ანუ პაელნიკის კომპლექტი. AliExpress-ზე ღირს, ანუ ეს არის მინიმალური ფასები ახლა იმ მომენტში, რაც ვნახე მე, აი 9 დოლარი და Temu-ზე ღირს 11 დოლარი და 58 ცენტი. წავედით ახლა. აი ეს ბოტასები AliExpress-ზე ღირს 22 დოლარი, ხოლო Temu-ზე ღირს 18 დოლარი და 78 ცენტი. აი პირიქით არის Temu-ზე უფრო იაფია. წავედით, აი ესეთი ფანარი AliExpress-ზე, ანუ ეს მინიმალური ფასია, ღირს დოლარი და 99 ცენტი, ანუ 2 დოლარი და Temu-ზე აი ნახეთ, ყველაზე მინიმალური ღირს 2 დოლარი და 52 ცენტი. აი ესეთი ხა სახლის ფეხსაცმელი, ო 3 დოლარი ღირს AliExpress-ზე ყველაზე მინიმალური ფასი და Temu-ზე ღირს 3 დოლარი და 53 ცენტი. აი ესეთი, ესე ვთქვათ, საზაფხულო პერანგი, ღირს AliExpress-ზე 5 დოლარი და Temu-ზე ზუსტად ეგეთი ღირს ყველაზე მინიმალური 7 დოლარი და 64 ცენტი. ანუ აი ესეთი ვარიანტი ღირს უკვე 9 დოლარი. აი მაგალითად AliExpress-ზე ეს ვენტილატორი ღირს 5 დოლარი და Temu-ზე უკვე ღირს აი 2 დოლარი და 29 ცენტი, 3 დოლარი, 4 დოლარი, მოკლედ აქ პირიქით არის. შევადარეთ ფასები ამ ორ პლატფორმის. მეური იტყვის, რომ Temu-ს უპირატესობა აქვს იმაში, რომ შესაძლებელია საქართველოში უფასოდ ჩამოტანა და შესაბამისად პროდუქციის ფასი უფრო იაფი გამოვა ვიდრე AliExpress-ზე, მაგრამ არის რამოდენიმე კითხვა ამასთან დაკავშირებით და ამ თემას ჩვენ განვავწოთ შემდეგ ვიდეოში. ჩემი გამოცდილებით, უნდა გქონდეთ ყველა სავაჭრო პლატფორმაზე წვდომა და როცა დააპირებთ რამე პროდუქტის შეძენას, შეადარეთ ფასები და ისე მოახდინეთ ამ პროდუქციის შეძენა. მაინტერესებს თქვენი აზრი ამ თემაზე, დაწერეთ კომენტარები. ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარის გამოსახულებას. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.